და გაჩვენებთ. აა, ვანომ დაგასწრო. აჰა. ვანო რა სწრაფი ხარ რა. <laughs> აი ესეთი პური მაქვს, აი. და ეგ მაგის შეწვა არაფერი არ იყო ბატონო დავით. ეხლა ნახე მე რა გავაკეთო. აბა. აბა. ეს პური სად ვიშოვნე და თუ კითხვა გაგიჩნდებათ, თბილისში ნათლუხის ბაზრის დაბლა არის რაღაცა საცხობი რა და იქაც ანუ გარედანაც საწყობია, ვერ შეგეშლება. ხო, არა, შემთხვევით დავინახეთ და. მაიცა. ეხლა ნახე მე რა ვქნა. ბატონო დავით. კაი პურია. კაი კი არა, ძალიან მაგარია. ესე. ცოტა. ეს ამოვიღოთ გული. კაი პურია. პური არის გარდასარევ შესანიშნავი. აი აქ დავდოთ ეს პური, ხო? მოდი დავიჭერ თუ გინდა. ჰა? დავიჭერ თუ გინდა. აი ეს როგორც აჭარულ ხაჭაპურს. ხო, ერთხელ ამაში აჭარული ხაჭაპური გავაკეთოთ. ძალიან მაგარი. ეს ადვილი იქნება. ჰა? ადვილი იქნება. რა იქნება ადვილი? ცომის გამოც.